ხის ბოლოს, როდესაც დაღლილი ჩამოვჭდები ხოლმე, ვფიქრობ, რომ ძალიან რთული საქმეა, მაგრამ სამაგიეროდ რო დავფიქრდები იმაზე, თუ რა შედეგს ღებულობ, რამდენ ადამიანს აბედნიერებ, ეს შრომა რაღაცნაირად ქრება ხოლმე, ეს დაღლილობა ეგრევე გეხსნება ხოლმე. როდესაც შენი საქმე გაქვს და შენი მიზანი გაქვს და იმ მიზნისთვის იბრძვი და იმისკენ გინდა რომ წახვიდე, წინ წახვიდე და იმედი მაქვს რომ რაც მიზნები და გეგმები მაქვს ამომავლად ალბათ შემისრულდება, ან შევასრულებ.